ის სადღაც ერთი საათის წინ იყო რა, აქ ვიყავი, ხმისაც ეცნათ და მერე გავედით აქ და რომ ვხედავდი რომ ხალხს ეუბნებოდნენ რომ მოდი 41-ს მიეციო ხმაო და არა 500. მე კი ვეჩხუბე რატო, ანუ სიტყვიურად რატო ხო დღეს არ შეიძლება ეუბნებოდა სად? აი აქ რაღაც ეუბნებოდნენ და ეს კაცი კიდე არის 41-ისკენ და აქ ჩავედი რაღაც ნერვიულად და მოვიდა რომ აქ მოდიო ბიჭო და დამერთხა აი ესე ხელით და კიდე მიწაზე ჩავარდი, აი ეგ არის. ქართული ოცნების მხარდამჭერები იყვნენ. კი, ქართული ოცნების მხარდამჭერები არიან, კი. არა, რატო შენ ამ სოფლიდან თუ ხარ და სახელმწიფოს მხრივ უნდა იყო და სახელმწიფოში ეხლა რა პარტიაც არის, მაგას უნდა მისცეო საქმეო და შენ ვინა ხარო, რაღაც ეგეთ შეურაცხყოფები რა, შეურაცხყოფა მაყენეს და ეგრე მოხდა. დღეს კი აი სიტუაცია უკვე იცით როგორ არის..